ეჩქარება ჩვენი ყველას დაჭერა? მერწმუნეთ რომ ჩვენ არც სიხის არ გვეშინია და არ ბრძოლის არ გვეშინია. თქვენ უნდა გეშინოდეთ იმ რისხვის, რასაც აი იმ ძალადობისთვის მიიღებთ, რაც ახლა ამ შენობაშია. ყველა ოთახში, სადაც არ უნდა შეხვიდეთ, ყველგან პოლიტიკური პროცესია. ყველა ოთახში. სასამართლოს სხვა არაფერი არ მიმდინარეობს გარდა პოლიტიკური პროცესებისა და ამას ჩვენ ერთიანობით უნდა დაუპირისპირდეთ და აუცილებლად გავიმარჯვებთ. რა სამართლებრივ? სამართლებრივ აბსურდთან გვაქვს საქმე. აბსურდია ხალხო, აბსურდია. აი პროკურორი ამბობს რომ განემარტა, აი პროცედურულ რამეს განემარტა გიორგი ვაშაძეს რაღაც. ეგეც არ ეგ პროცედურაც კი არ გაუკეთებია. მიხვდით? ანუ იმდენად სამართლებრივ პროცედურულ ნონსენსთან გვაქვს და ეხა რეალობა ხო სხვა არის არა? არალეგიტიმური პარლამენტი, რაღაცა კომისია ვარ გაიძახიან და მთავარი კითხვა აი დღესაც მე მაგ კითხვა. წულუკიანს რატო ეშინია მოსვლის ამ სასამართლოში? წულუკიანის წერილით ვარ ჩვენ პასუხისგებაში მიცემული. ანუ რა უნდა ვკითხო? უნდა ვკითხო რომ კომისიას რო ეძახის თავის თავს, რანაირად არის ოპოზიცია, ვინ არის ამ კომისიაში? ხო უნდა იყოს წარმოდგენილი. ვინ არის ამ კომისიაში ოპოზიცია? თქვენ შეგიძლიათ დამსახელოთ ოპოზიცია ამ კომისიაში? ვერავინ ვერ ხო უნდა დაასახელოს, დაასაბუთოს, რას მეკითხებოდა, თუ მიბარებდა, რისთვის მიბარებდა, ხო უნდა დაასაბუთოს. ანუ ბრალი უნდა რომ წარმიდგინონ, ციხეში უნდათ რომ გაგვიშვან და სასამართლოში მოსვლის ეშინია? თუ მართალია, რატო ეშინია? თუ მართალია წულუკიანი, რატო ეშინია სასამართლოში მოსვლის? ხომ ისი წერილით არის ეს ყველაფერი დაწყებული? არ უნდა მოვიდეს? აბა მთავარი მოწმე ვინ არის? ვინ ფელდეგერი? ფელდეგერია მოწმე თუ წულუკიანი გეკითხები? არ უნდა მოვიდეს? კითხვა უამრავი გვაქვს და წულუკიანს ვეუბნები, ნუ გეშინია. მოდი, თუ არა და ჩვენ მოვალთ.